გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. შეგვიძლია დავიწყოთ განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტი. ქორუმი გვაქვს. დღის წესრიგით არის წარმოდგენილი ერთი საკითხი საქართველოს პარლამენტის წევრების გივი მიქანაძის, ალექსანდრე ტაბატაძის, თერგის შარბანაშვილისა და გიორგი სოსიაშვილის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი უმაღლეს განათლების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე განხილვა მეორე მოსმენით. გთხოვთ, რომ დავამტკიცოთ დღის წესრიგი. კი ბატონო, მიღებულია. მომხსენებელი არის საქართველოს პარლამენტის წევრი ბატონი გივი მიქანაძე და გთხოვთ, რომ წარმოგვიდგინოთ მეორე მოსმენით აღნიშნული ცვლილება. მადლობა. Მადლობა ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმებით დამსწრე საზოგადოებას. დაჩქარებული წესით განვიხილავთ ცვლილებებს, რომელიც თავდაცვის აკადემიაში სამაგისტრო პროგრამაში სასწავლო პროცესის უწყვეტობას და მის პოპულარიზაციას და ადმინისტრაციული ორგანოების გარდა ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის მონაწილეობის შესაძლებლობას ეხება. დაჩქარებულით განვიხილავთ შეგახსენებთ, იმიტომ რომ ამ ზაფხულში უკვე შესაძლებელი იქნება ახალი ნაკადის მიღება იმ ადამიანებს, ვინც ადმინისტრაციულ დაცებულებში არ არიან დასაქმებული და ეს შეზღუდვა მოხსნილი იქნება. ასევე ხელშეწყობა იქნება იმ ახალგაზრდებისთვის, ვინც მაგისტრატურაზე სწავლობენ და არიან ადმინისტრაციული დაცებულების თანამშრომლები, მაგრამ სწავლის პერიოდში შეიძლება შეიცვალონ სამსახური და ამის გამო შეფერხება რომ არ შეექმნათ სასწავლო პროცესში, უბრალოდ აქ უკვე თვით დაფინანსებით საკუთარი რესურსებიდან სასწავლო პროცესის ანაზღაურებით შეუძლიათ რომ დაამთავრონ სასწავლო პროცესი. მინდა გითხრათ, რომ წარმოდგენილი მეორე მოსმენის ფორმატში აბსოლუტურად არანაირი ცვლილება არ შესულა პირველი მოსმენის შემდეგ და წარმოდგენილი ცვლილებათა, ასე ვთქვათ, ნუსხა უცვლელად არის თქვენს წინაშე წარმოდგენილი. მზადვა რომ გიპასუხოთ შეკითხვებზე. მადლობა. მეორე მოსმენის განხილვის წესი თუ არის რაიმე კითხვა ან დაზუსტება? ასეთი არ არის. ვაი, ხომ არ გინდა? მე პირველ მოსმენაზე არ ვიყავი, თუ შეიძლება რომ დავსვავერთ კითხვას. მან იყო ისეთი ჩანაწერი, რომ შეუძლია დარეგისტრირდეს მაძიებელ მასწავლებლად. ეს მაძიებელი მასწავლებელი რას გულისხმობს? აღნიშნულ ცვლილებასთან დაკავშირებით სხვა კითხვები არ არის. შეგვიძლია რომ კენჯისხრაზე დავაყენოთ მეორე მოსმენით დღის წესრიგით წარმოდგენილი საკითხი. მომხრე, წინააღმდეგი ხომ არ არის ვინმე, თავიც არავის შეუკავებია. მიღებულია, სხდომა დასრულებულია. მადლობა.